დილამშვიდობისა მეგობრებო, როგორ ხართ? აი ამ ადამიანზე მინდა ვისაუბრო დღეს და ამ ადამიანის ნაირებზე რა, რომლებიც აბსოლუტურად გამოთიშული არიან რეალობას და რომლებიც პირდაპირ უმაღლესი კატეგორიის ტვინ გამორიცხილებს მიეკუთვნებიან. აი ეს ადამიანი ამის სახელ და გვარს აღარ წავიკითხავ, ეს ადამიანი რის სახელს და გვარსაც ხედავთ თქვენ ეკრანზე, ხო? მეუბნება, რომ რაღაცნაირად გადამეკიდა მას შემდეგ, რაც ჯვარზე ავედი და ვამხილა სრულიად საქართველოს სამოციქულო ეკლესიის სინოდის წევრიანობა. ხო? და გადამეკიდა მას მერე და რაღაცა არ ვიცი რეებს ამბობს ჩემზე, მაგრამ თავის გვერდზე რომ ჩავსკროლე კომენტარებში იაქტიურად ჩემთან და გადავედი, მე თქვი ვინ არის ეს და აღმოჩნდა რომ აი ამ ჯვრის წინამძღვრის ერთ-ერთი გველის წიწილის წიწილია რა და ერთი სიტყვით მინდა გითხრათ რა, რომ აი ამ ადამიანს მე პირადში გაუგზავნე კითხვა რა, მაინტერესებს მე თქვი რას მოვითხოვ ეკლესიისგან უკეთურს, ისეც, რასაც ქრისტე არ ამბობს მეთქი და აი მომწერა ესეთი პასუხი, მოუსიახლე აქედან და წყეპინს შეეშვი. აი ესეთი უმაღლესი კატეგორიის ქრისტიანები, თავი რო ქრისტიანები გონიათ, ყავს ჩვენ ეკლესიაში, რომლებიც უბრალოდ პასუხს ვერ მცემენ იმ კითხვაზე, რომ რას მოვითხოვ მე ეკლესიისგან, გარდა იმას, რასაც მოითხოვდა ქრისტე, ხო? და მამას პასუხს ვერ სცემენ. პასუხი ასეთი აქვთ, რომ მოუსიახლე აქედან. და კიდე რა არის საინტერესო, იცით, მეგობრებო, რომ აი ესეთი ადამიანები, რომლებიც თვლიან, რომ ამათ მე ქრისტე ჭამიებს ვუძახი რა, ქრისტე ჭამიები, რომლებიც თვლიან, რომ თვითონ უფრო მაგარი ქრისტიანები არიან, ვიდრე ისინი, ვინც მოითხოვენ ქრისტესგან ქრისტეს სიტყვის დამკვიდრებას ამ დედამიწაზე, ერთხელ და სამუდამოდ, თუ დედამიწაზე არა საქართველოში მაინც, ჩვენს მართალმადიდებელ სამოციქულო ეკლესიაში მაინც, ხო? აი ამათ პასუხი არ აქვთ. და ესენი მიეკუთვნებიან ზუსტად აი იმ კატეგორიას, როგორც დავასათაურე სათაურში. გელა, ჩიტაძე ხარ თუ ჩიტუნაძე ხარ, ხო? ჩემს განკითხვას ჯობია მიუტრიალდე იმ სამოციქულო ეკლესიაში შემძრალ გველის წიწილებს და გველებს და იმათ მოკითხო, რატომ არ ასრულებენ ქრისტეს სიტყვას, როცა ქრისტე ამბობს ეკლესიაში, მამის სახლში ვაჭრობა არ შეიძლება. მითხარი, ამას არ მოითხოვს ქრისტე? თუ ქრისტე დაგვავიწყდა გელუკა, გამეცი პასუხი, გამეცი, თუ გეშინია პასუხის გაცემა, ნუ გეშინია, ნუ, მე შენსკენ და შენ დათვისკენო, ესე არის ნათქვამი ქართულ ანდაზაში. დათვისკენ კი ნუ ხარ, მე შენსკენ ვარ და შენც ქრისტესკენ იყავი, ასე რომ გელუკა, ჩიტუკაძე, ჩემს განკითხვას და განკიცხვას ერიდე იცოდე რა. იმიტომ რომ მე პირდაპირ გეუბნები რა. არც ერთი ადამიანი, რომელიც მე შემეეწინააღმდეგა ქრისტეს სიტყვის დამკვიდრებაში, ბედნიერი არ არის. ვერც ერთმა ვერ გაიხარა, იცოდე. და ვერც ერთი ადამიანი ვერ გაიხარებს, თუ კი ქრისტეს სიტყვის დამკვიდრებას შეეწინააღმდეგება. ასე რომ ფრთხილად იყავი ქრისტესთან შებრძოლებას ნაკლებად გისურვებ. და მე ჩემი პირიდან
გამოდის ის, რაც გამოდიოდა ქრისტეს პირიდან. ასე რომ კარგად გამოფხიზლდი. კარგად. გესმის? ჩათვალე რომ თუ მე შემეწინააღმდეგები, ქრისტეს შეეწინააღმდეგები რა. და კარგად დაფიქრდი რას აკეთებ. და რატომ მეწინააღმდეგები? კარგად დაფიქრდი. რაში მეწინააღმდეგები? კარგად დაფიქრდი. და იმ რაშიც მეწინააღმდეგები, რაშიც გამხელ, ის თუ შენ ნერვებს გიშლის, ესე იგი შენში არის დიდი რაოდენობით სიბნელე და ბოროტება შემძვრალი. გამოყარე ეგ სიბნელე და ბოროტება, დარჩება სინათლე და ნახავ, რომ აბსოლუტურად ჭეშმარიტ ქრისტეს სიტყვას გეუბნები. რომ მამის სახლში ფულს არაფერი ესაქმება. ვაჭრობას არაფერი ესაქმება. გესმის? იქნება ეს სანთელი თუ მტრედი შესაწირად. ამას მნიშვნელობა არ აქვს. ორივე საკითხი არის გაცემი-მიცემის ტოლფასი, ესე იგი ვაჭრობის ტოლფასი. გინდა სანთელი გაგიცია ფულის ფასად, გინდა მტრედი გაგიცია ფულის ფასად. გინდა ცხვარი გაგიცია ფულის ფასად, გინდა ხბო გაგიცია ფულის ფასად. შესაწირად ეს 4-ვე ჩამოთვლილი სანთელიც, მტრედიც, ხბოც და ცხვარიც არის მიუღებელი ქრისტესთვის რა. კი ბატონო, შენ შეგიძლია ივაჭრო ეკლესიის გარეთ, მაგრამ ნუ ივაჭრებ მამის სახლში, გითხრა ქრისტე? ამას რამეს ვამატებ მე? ქრისტეს სიტყვებს რამეს ვამატებ? როცა პასუხი არ გაქვს, მოუსვი ახლა აქედან. კარგი პასუხია შენს გონებაში რა. მაგრამ ეს პასუხი არ არის, გელა. მოუსვი ახლა აქედან, პასუხი არ არის. არც ერთი ქრისტიანი მოუსვი ახლა აქედანს არ იტყვის. აბა კარგად იყავით, გაკოცეთ მეგობრებო ბევრი და რა ვიცი. ყველა ადამიანის ვალია ვიბრძოლოთ ქრისტეს სიტყვისთვის. ყველასი, აბსოლუტურად ყველასი, მარტო ჩემი კი არა.